მარათონი, რომელიც თქვენს ცხოვრებას ძვირფესვიანად შეცვლის, იწყება 1 მარტს ამერიკის დროით, ანუ თქვენი დროით 2 მარტს და რეგისტრაცია სრულდება 4 დღეში. მარათონის სახელწოდებაა ახალი მე. რატომ უნდა მიიღოთ მონაწილეობა მეგობრებო მარათონში? გამოხვიდეთ იმ სტრესისაგან, შფოთვებისაგან და შექმნათ თქვენი ახალი ვერსია თქვენი სულის და სხეულის. მოიგვაროთ ფინანსური პრობლემები. მოიგვაროთ პრობლემები სიყვარულში და დაიწყოთ უბრალოდ ცხოვრება თავიდან. ამ მარათონის ღირებულება არის $100. მარათონი ტარდება ტელეგრამზე, თქვენ არაფრის გაკეთება არ გიწევთ, მხოლოდ მოусმენთ ხმოვან მესიჯებს, რომელიც გამოგეგზავნებათ. ამისათვის აუცილებელია გქონდეთ ტელეგრამი გადმოტვირთული. იცით რა არის? აი ბევრ ადამიანს ვეუბნები, რომ თქვენ იცით მე 6 მარათონი მაქვს, ანუ 6 ნაწილი, ეს არის მეშვიდე მარათონი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და ადამიანებს ვეუბნები, ჩვენი პირველი ნაწილი მარათონისა ღირს 35 ლარი. მეორედან მეხუთე ნაწილამდე $35. მეექვსე $60 და ზემოთ ასე შემდეგ. ამიტომ ადამიანებს ვეუბნები, რომ ზოგმა არ იცის საერთოდ რას ნიშნავს მარათონი. პირველი ნაწილი ღირს 35 ლარი. ყველა თვის დასაწყისში შეგიძლიათ რეგისტრაცია და მიიღოთ მონაწილეობა. ამიტომ სადეთ მეგობრებო. თქვენ არ გეგონოთ, რომ თქვენ ვინმე რიტუალებს გასწავლით და სისულელეებით ტვინს გიჭედავთ. ვინც ჩემთან ერთხელ მაინც გაიარა პირველი მარათონი, მას არ დაუნებებია თავი დანარჩენი მარათონებისთვის, გაიარა აბსოლუტურად ყველა ეტაპი. ჩვენ ვიღებთ არა მარტო ცოდნას საკუთარი თავის შესახებ, ჩემი მთავარი მიზანია ადამიანებს ვასწავლო, როგორ მართონ საკუთარი თავი. სხვისი მართვა ძალიან ადვილია მეგობრებო, მაგრამ შენ საკუთარი თავის მართვა, რომელიც ცხოველურად გეწინააღმდეგება, არის ძალიან ძნელი. აბა სადეთ და დადექით დიეტაზე. დაიკლებთ 10 კილოგრამს, გააქვთ მაგის, ასე ვთქვათ, უცაბედი მოტივაცია და შესაძლებლობების უნარი, დისციპლინა? ძალიან ძნელია, ხო? ამიტომ ვერ ცხოვრობს ბევრი ადამიანი კარგად, იმიტომ რომ საკუთარი თავის დისციპლინა და მართვის უნარი არა აქვს. თითოეულ ჩემს მარათონში ადამიანებს ვასწავლი საკუთარი თავის მართვას, ჩვენ ფინანსებზე ვსაუბრობთ, როგორ გავლდიდრდეთ, როგორ გვიყვარდეს საკუთარი თავი და როგორ ვიცხოვროთ ბედნიერად.